Ეთოპოლ შემოქმედებით ჯგუფი სურამისა და ხაშურისა პოდკასტურ გუნდს, სადაც ჩვენი მასმინძელია იონენ აღწერის საფოლოს საგანტო ტაძრის გალობთა გუნდი და ამის რეგენტი გახლავთ ფონოზონი გრიგოლ ბაღაშვილი. მესამე კურსიდან ვადავწყვიტე რომ არ იყო ჩემი ადგილი ერში, ინსტრუმენტი გვაქვს ალბათ ხშირად უკრავთ. კი, მე რომ მეუბნებიან ხოლმე რომ ეს ყოფილი პიანისტია, ყოველში გავიფიქრე ხოლმე ყოფილი პიანისტები არ არსებობენ. ხო, კაი იყოს ეგრე, მაგრამ მე ესე ვფიქრობ. ეთნოპორი. კვირას 19 საათსა და 20 წუთზე. აჭერის ტელევიზიით.